მოგესალმებით, ეს არის ლიკანის ხელოვნების პოდკასტების ციკლი. სადაც ჩვენ ორი ვართ პირველი სტუმრები და მოვიფიქრეთ, რომ ერთმანეთი წარვადგინოთ, მე მგონი უფრო საინტერესო იქნება. ესე იგი, ჩემთან დღეს საუბრობს თამარ ღვაბერიძე, რომელიც არის პირველ რიგში ჩემი მეგობარი, აგრეთვე ეს არის ადამიანი, რომელმაც რამოდენიმე წლის წინ გააკეთა window project-ი, ესეთი პროექტი ირინა პოპიაშვილთან ერთად. ეს იყო რუსთაველზე დიდი ფანჯარა, სადაც ყველა ნახოს შეეძლო დაენახა გამოფენა. აუცილებელი არ იყო ის შესულიყო რამე შენობაში ამისთვის და ეს რაღაცა ვიტრინაში იყო და იყო ძალიან საინტერესო პროექტია იდეაში. იმიტომ რომ არის ძალიან ღია, ასე ვთქვათ და არ არის, ვთქვათ, მარტო სპეციფიური ელიტარული ან რაღაც ინტელექტუალური წრეებისთვის. და შემდეგ უკვე თამუნამ თვითონ გააგრძელა თავისი კარიერა მარტო და გააკეთა ამჯერად გალერეა, რომელსაც აგრეთვე ქვია window project, რომელიც აგრეთვე ძალიან საინტერესო და ასე ვთქვათ, ექსპერიმენტალური სპეისი არის, სივრცე, ბოდიში. გალერეა თვითონ როგორც ასეთი არ წარადგენს სპეციფიურ მხატვრებს, თუმცა ესე შეუძლია რომ გააკეთოს, მაგრამ უფრო არის კონცენტრირებული პროექტებზე და ბევრ სხვადასხვა ჯგუფურ შოუებზე, აბსოლუტურად სხვადასხვა კალიბრის მხატვრები იფინებიან ერთად, რომელიც ძალიან საინტერესო, მაგალითად მხატვრები 70-იან წლებიდან და სულ პატარა სტუდენტები, ასე ვთქვათ. ის ამას ჩემს საუბრობ. კიდე რაც შემიძლია თამუნაზე თქვა საინტერესო ფაქტორის ის რომ არის ძალიან ძლიერი ქალი, რომელიც ბოლომდე, რავს ესე თქვა, აწვება თავის საქმეს, რომელიც ძალიან ჩემთვის კარგი, გამარჯობათ. სტამბექსტაბია. გამარჯობათ. მე ვარ თამარ ღვაბერიძე და ვესაუბრები პირველ რიგში ჩემ მოსაყვარლეს მეგობარს, ბექაიას და გამოკვეთილი ხელწერის მქონე ხელოვანს, რომელსაც დავამატებდი რომ ნიჭი აქვს პოეზიაში, მუსიკაში, ასევე აქვს დიზაინის ბექგრაუნდი, ქმნის სკულპტურებს, აკეთებს ჯადოსნურ ვიდეოებს, ხარ არაჩვეულებრივი რეჟისორიც, სცენარისტიც და არ ვიცი, არ დავიღლები შენს წარსდგენაში, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ხარ ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან ფერადი. და დღეს, როდესაც ყველა ამ კორონამ ჩაგვსვა სახლში, მგონია რომ შენი ხელოვნება დღეს ჩემთვის პირადად უფრო გახდა ახლობელი და ზღაპრული, იმიტომ რომ სურეალიზმში ვიმყოფებით ისედაც და შენი ეს ჯადოსნური ფიგურები და შენი გამოგონილი ადამიანები ხანდახან ძალიან მართობენ. ვიცი, კიდე რა ვთქვა, მიყვარხარ ძალიან. საინტერესოა ძალიან, სხვა შორის ახლა რასაც ამბობ. მოდი შეგვიძლია პირდაპირ გადავიდეთ ამ თემაზე, მაშინ, ანუ საინტერესოა რამოზე ლაპარაკი, თქვათ, აი როგორ იცვლება ყველაფერი კორონავირუსის გამო, იმის გამო, რომ მთელი დედამიწა ვართ იზოლაციაში, როგორ შეცვალა ამან დამოკიდებულება, ფასეულობები, ფაქტია, რომ შეცვალა. ჯერ კიდევ ისიც ფაქტია, რომ საწყისი ფორმა, ჯერ ბოლომდე გააზრებული არც გვაქვს სინამდვილეში რა ხდება. ალბათ ეს შეცვლის მთლიანად მიდგომას ყველაფრის მიმართ და ჩვენ ეხლა მარტო ხელოვნებაზე ვსაუბრობთ, ამიტომ თუმცა ეს ტრანსლაციას ხელოვნება, ასე ვთქვათ, სარკე არის დანარჩენი ყველაფრის. ასე თუ ისე და ალბათ რაღაც ხრივ ტრანსლაციას აკეთებს ყველანაირი ცხოვრების სტილში. ხო? ანუ მაგალითად ჩემთვის საინტერესო ფაქტორი რაც გახდა, პირველი რაც თქვა მე მეშინო და ყოველთვის როცა ეს რაღაცა მოხდა, შემეშინო. უბრალოდ იყო ის, რომ აი თქვა რა მნიშვნელობა გაეხლა ამ წუთში ხელოვნებას არის თუ არა ეს საჭირო, ხო? ნუ ეს ხო არის საკვები თქვა და რაღაც. და აი ეს იყო პირველი კითხვა, რომელიც გამომიჩნდა, რომ ანუ რა მნიშვნელობა ხელოვანი ვარ თუ არა, რა შეიძლება ამით მოვიტანო. შენ შეგიძლია ძალიან დიდი რაღაც მოიტანო ახლა, იმიტომ რომ ხომიცი რომ კრიზისების დროს ჩვენ ადამიანები არახელოვანებით ვიწყებთ ფიქრს და სხვადასხვა გზების ზებნას თუ როგორ გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან და განსაკუთრებით ხელოვანი ადამიანი შენ რომელსაც ჩემი აზრით სპირიტუალიზმი და მისტიკა ძალიან აქტუალურია შენს ხელოვნებაში, შენ თავთან ალბათ უფრო ხშირად იმყოფები, ახლა უფრო და ძალიან ბევრ რამეზე დაფიქრდები და ბევრ რამეს შექმნი ზუსტად ამ პირობებში. და შეიძლება ეს კარგიც იყოს რაღაცნაირად იმისთვის, რომ დავფიქრდეთ, გავიდეთ სხვა სამყაროებში და შევქნათ რაღაც ახალი, აუცილებლად ახალი ტალღა შეიქმნება, ახალი რაღაც მიმართულებები, იმიტომ რომ ყოველთვის კრიზისების დროს ხელოვნებაში აფეთქებები ხდებოდა, ასე რომ 2020 წელიც აუცილებლად ჩაეწერება აი რაღაც კარგის ისტორიაში. მე დარწმუნებული ვარ ამაში, უბრალოდ რაღაც პერიოდია, რომელიც უნდა გავიაროთ.
100%-იან გათახვები ყველაფერში, რასაც ამბობ. იცით რა არის თან ეს ფაქტი თვითონ თანამედროვე ხელოვნებაში ახლა როგორი თქო არ კრიტიკულად თქვა მაინც, მაგრამ აი ამ ბოლო პერიოდში, მით უმეტეს 2000-იან წლებში, მე ვფიქრობ გახდა უფრო ელიტური, ასე ვთქვათ, არ იყო თქვათ უფრო მისაღები იყო ძალიან სპეციფიური გარკვეული წრისთვის, რომელიც ხდებოდა რაზე იყო ლაპარაკი და გახდა უფრო იზოლირებული დანარჩენი ყველაფერს. მე მგონი ახლა ეს ალბათ უფრო შეიცვლება. მე ვფიქრობ, რომ მართალი ხარ, რომ გადაფასებები ყველაფრის მოხდება და ალბათ რაც უფრო აი მარტო ვთქვათ დოგმატურ რაღაცაზე ერთ დამოკიდებული, მე მგონია რომ ეს ყველაფერი გაქრება. ვიცი რა, ახლა ჩვენ ყველას გვაქვს დრო, ყველა ადამიანს დედამიწაზე, რომ ვიყო ჩვენ თავთან მარტო, ეს ალბათ რავი, არასდროს არ ქონია, ხო? ძალიან დიდი ხანი იყო წელში. მე არ მქონია ის დრო, რომ შეძლებოდა რომ მარტო ყოფილიყავ სახში აბსოლუტურად. ბოლომდე. და როდესაც გარეთაც სიჩუმეა ოღონდ. მარტო გარეთაც სიჩუმე, კი ბატონო, ხო მარტო შენ კი არა ხარ იზოლირებული, ყველა იზოლაციაში არის. ანუ ენერგია ყველგან არის ერთი და იგივე მაქვს იმის დრო თქვა მედიტაციები გავაკეთო, წავიკითხო, უბრალოდ ვიფიქრო და რა თქმა უნდა ეს მიდგომას ცვლის. კიდევ ერთხელ ეს აწონასწორებს, აი ფასეულობებს თუ რა არის უფრო მნიშვნელოვანი, რა არის უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ალბათ დადებითი და უარყოფითი ცოტა უცნაური რაღაც სათქმელია ამ შემთხვევაში, მაგრამ აუცილებლად ალბათ ცვლილებებს მოიტანს. მე ვფიქრობ, რომ უფრო ნამდვილი რაღაცეები იქნება მომავალში, ვიდრე მანამდე იყო, ვიდრე ძალიან ბევრი შეიძლება ყოფილიყო უბრალოდ იმის გამო, რომ თქვათ, აი იცი რა, ხო ხდები რას ვაპარაკობ, მაგრამ ბევრი სხვადასხვა ასპექტები აქვს თვითონ art business და როგორ ფუნქციონირებს და ვინ აკეთებს ამ ყველაფერს და ასე შემდეგ. ხო, რა თქმა უნდა, შეიძლება წესები, უკვე შეიცვალა წესები, იმიტომ რომ ამ დარტყმის შემდეგ თელმა სოფლიომ პრინციპში სხვა რეჟიმზე გადავედით, ხო? თავრობები გამოგვიცხადეს საგანგებო მდგომარეობა და გვიწევს ისეთი კანონების დამორჩილება, რაც შეიძლება ჩვეულებრივ დროს ძალიან მიუღებელი იყოს, მაგრამ ვიღებთ ამას და რაღაცნაირად ვერ გებით, ხო? ასევე მოცემულობას, ხო? ასევე, ეს დარტყმა ასევე ვცდილობთ, რომ რაღაც ციფრული საშუალებები გამოვიყენოთ, თქვათ, ხო? ახალ გზებს, ეს არის ახალი გზების ძიება დავიწყეთ, თუმცა არსებულის ოღონდ უფრო უნდა დავხვეწოთ, იმიტომ რომ ეს ციფრული ფართო ის არის, გქონდა ჩვენ აქამდე ინსტაგრამიც, სხვა სოციალური მედია და ხმარობდით ძალიან ჩვეულებრივად, მაგრამ დღეს, როდესაც მოდი ვილაპარაკოთ ჩვენს კონკრეტულ სახელოვნებო სივრცეზე, ხო? როდესაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფიზიკური სივრცე იმისთვის, რომ სახელოვნება ეს ხომ მაინც ურთიერთობაზე დამყარებული საქმიანობაა, ხო? შენ რომ რაღაცას შექმნი, უნდა მოვიდეს ადამიანი და ეს ნახოს. შენ შეგიძლია ეს, რა თქმა უნდა, დღეს ინტერნეტით გაავრცელო, მაგრამ ამას სჭირდება ცოტა სხვანაირი მიდგომა, იმიტომ რომ ისედაც გვაქვს ჩვენ ვებსაიტები და დღეს, როდესაც ვხედავთ დახურული მუზეუმები, ოღონდ მე დიდ მუზეუმებზე ვლაპარაკობ, მათ ჰქონდათ იმის რესურსი, რომ უკვე გაკეთებული ჰქონდათ მათ ეს viewing ოთახები, როგორ გადავთარგმნოთ ქართულად. ოთახები, სადაც შეგიძლია ვირტუალური სივრცეები, სადაც შედიხარ და ათვალიერებ ამ ყველაფერს. და ზოგიერთ გალერეასაც ეს ძალიან გამართული სისტემა ჰქონდათ უკვე აქამდე, მაგრამ პატარა გალერეებს ამაზე არასდროს არ გვიფიქრია და ჩვენ ისე ვაგრძელებთ დაპოსტვას რაღაცა ფოტოების და ცარიელ სივრცეში გაზიარებას ნამუშევრების, რომელიც მაინც მშრალია, მე მგონი და მაინც სჭირდება დახვეწა. ამიტომ იმედი მაქვს, რომ ეს პანდემია მალე დამთავრდება და პირიქით პანდემია იქნება დამხმარე კატალიზატორი იმისთვის, რომ თუ რამე აკლია დღეს სახელოვნებო სივრცეს, იმისთვის, რომ უფრო მისაწვდომი იყოს სხვა უფრო დიდი მასებისთვის, ხო? ჩვენ ამას დავნერგვავთ და გამოვიყენებთ, მაგრამ დღეს ამ წუთას ამას ძალიან დიდი ინვესტიცია, უცბად ამას ვერ გავაკეთებთ. მე შემიძლია დღეს ახლა გავაკეთო ონლაინ რაღაც window project-ის ონლაინ გამოფენა, მაგრამ ამას არ ექნება ისეთი დახვეწილი ფორმა, როგორიც მე მინდა რომ გქონდეს, როგორიც აქვს თქვათ მეტროპოლიტენ მუზეუმს ან დიდ ინსტიტუციებს, იმიტომ რომ ესენი მუშაობდნენ ამაზე ადრეს და დღეს არ დაიწყეს ამის გამოყენება. ამიტომ ჩვენ შევხედავთ რა და როგორ, ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს გამოწვევა უკეთესი იქნება იმისთვის, რომ დავხვეწოთ და მოდერნიზაცია გავუკეთოთ ჩვენს ბიზნესს, თუნდაც მომავალში. დიდი იმედი მაქვს, რომ ესე არ დავრჩებით და
მაინც ფიზიკური სივრცე დაგჭირდება და წარმოუდგენელია. იცი რა საწყის ფორმებში არის ყველაფერი. სხვა საინტერესოა თქვა, აი უყურებ ახლა მე ძალიან ბევრი ხალხი ცდილობს რომ რაღაცნაირად დიჯიტალურ სივრცეში გადაეტანოს ვირტუალურ სივრცეში სახელოვნებო სივრცე, რომელიც ჯერჯერობით ხმე რო არ მოგატყუათ, ცოტა არ მუშაობს იმის გამო რომ არ არის ჯერ დახვეწილი, არის ძალიან ახალი, ძალიან იცი რომ არ არის ტექნოლოგიები, ჩვენ არ გვაქვს ის ტექნოლოგია გამართული, რომ იმუშაოს ისე როგორც საჭირო. აი მაგალითად შენ თუ ისე არ გექნება გამართული ეს სივრცე, სადაც შედიხარ, არის იქ ღილაკი, რომელსაც აჭერ ხელს და მომენტალურად შესყიდვებს აკეთებ. ამ დროს ონლაინ გიკავშირდება შენ გალერეის წარმომადგენელი, უკვე აკეთებ ხელშეკრულებას, ეს ყველაფერი არის ჯაჭვი, ხო? პირდაპირ ესე არ ხდება, რომ შეხვიდე დაათვალე, რომ უნდა იყიდო, შემდეგ დაელაპარაკო, შემდეგ კონტრაქტი, ანუ ეს არის მთელი ჯაჭვი, რომელიც ფიზიკურის მაგივრად ხდება ვირტუალურ სივრცეში. ამას უნდა დიდი ინვესტიცია, რომ ეს ჯაჭვი აწყო ისე, რომ დისკომფორტი არ შეუქმნა შენს დამთვალიერებელს, თორე ჩემთვის ძალიან ცარიელია უბრალოდ დადებული ფოტოები. ეს არის უბრალოდ დღეს გამოსავალი, რომელსაც ადრეც ვიყენებთ, ანუ არაფერი ახალი არ არის. გეთანხმები, აქ შეიძლება შეცვლილი იყოს ის, რომ თქვა, ანუ კიდე ვირტუალური სივრცე სხვადასხვანაირად შეიძლება აწყობილი, რომელსაც რესურსები ჭირდება და შეიძლება იყოს, აი თქვა, აი გახსნაზე ჩემთვის, როგორც ხატრისთვის მნიშვნელოვანი, ალბათ ყველაზე უფრო მეტი არის ფიდბექი, როცა ადამიანები მოდიან, მელაპარაკებიან ნამუშევრებზე, ხო? აი ეს შეიძლება იყოს, თქვა, ვირტუალურად. შეიძლება ამის გაკეთება, რომ თქვა 7-დან 9-მდე იყოს გამოფენის გახსნა, სადაც ყველა ჩეტის მეშვეობით შეიძლება გელაპარაკოს. აი შეიძლება იყოს რაღაცა საინტერესო. რა იცი, კი, ამასაც ჭირდება დახვეწილი ჩეტი. ახლა მე ვლაპარაკობ Instagram-ის ჩეტზე, რომელიც ამოვიდა. ამას ჭირდება გამართული სისტემა, რომ როდესაც კურატორი და არტისტი აკეთებენ წარდგენას, ნამუშევრებს წარადგენენ, რომ მომენტალურად სხვადასხვა კუთხიდან, ანუ შენ ისეთი გამართული უნდა გქონდეს ეს სისტემა, რომ კონფერენცია ჩაატარო ონლაინ და არა უცბად მოკლედ ძალიან დიდი ინვესტიცია ამაში საჭირო. ესე მარტივი არ არის მოკლედ. თუმცა აუცილებლად გასაკეთებელია მე უნდა დავიმახსოვროთ და გავაკეთო. კი, ეს დასამახსოვრებელია ეს მოცემულობა აუცილებლად, იმიტომ რომ ეს მარტო კორონაზე არ ელაპარაკე აქ რაღაც ძალიან ბევრი რაღაცა კატაკლიზმურ რაღაცებს ელაპარაკობთ ყოველთვის, როგორც მაგალითად გლობალური დათბობა, რომელზეც თუ კომპრომისზე წავიდე მკაცობრიობა, ეს ნიშნავს, რომ ნაკლებად შევძლებთ ფრენას იქით აქეთ, ხო? არ ვიცი, ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება დათბობაზე წავიდეს ადამიანები, რაც დღევანდელი კომფორტი რაც გვაქვს და თუ არ ვიქნებით მხოლოდ ჩვენ კომფორტზე კონცენტრირებული არსებები, ალბათ ეს შეცვლის მიდგომას ყველაფრის მიმართ. ასე რომ ამ ყველაფერზე ფიქრის დაწყება მიხედვით იმისა, რომ ხალხს ძალიან ჩქარა გამოგვივიდა და უცბად ესე კუთხეში მოვყევით. მე მგონი კარგი დროა იმისთვის, რომ თქვა დავფიქრდეთ ამაზე, როგორ შეიძლება ამის გამართულად რო ფუნქციონირებდეს, რა შეიძლება დარწმუნებული ვარ ჩვენს გარდა კიდე მთელი დედამიწა ამაზე ფიქრობს, იმიტომ რომ ყველას ასე თქვა უჭირს თუ ყოველ შემთხვევაში ნუ რაღაცა გარდატეხვის წინ დგევართ და დარწმუნებული ვარ გაიცხრილება ძალიან ბევრი რაღაცა აი ამ ერთი წლის განმავლობაში ისეთი სივრცეები, რომლებიც თავს გაართმევენ ამ მოცემულობას, რომლებიც არა. ეხლა მეორე კითხვა რაც მაქვს და რაც თქვა და უკაცრავად ის არ გაშინებს უტა მეც რა მაშინებს ყველაზე ძალიან რომ ჩვენ ეხლა ამ სოციალური დისტანცირების პრაქტიკას, როდესაც ეხლა გავდივართ იმდენად შეშინებულები ვართ, როდესაც გამოვალთ გარეთ, ხო? და გვეტყვიან რომ ისე შეგვიძლია გახვიდეთ და იცხოვროთ ჩვეულებრივად, მაინც ალბათ რაღაც პერიოდი მოგვიწევს ამ სოციალური დისტანცირების დაცვა. როგორ წარმოგიდგენია შენ გალერეაში ერთ სივრცეში ბევრი ადამიანის ერთად ყოფნა? აი ზუსტად ამას ვიწახე მეც ხო? ხო, ეს ცოტა იქნება დაბრკოლება, იმიტომ რომ რთული პროცესია, რაღაცა ანუ ეს არ არის ორთვიანი სამთვიანი პროცესი. მე მგონია სულ ცოტა 2 წელი მოგვიწევს სხვა რეალობაში ცხოვრება, ჩემის აზრით. ხო, მეც ესე მგონია. მე მგონია რომ რაღაცა ცვლილების წინ დგავართ, სადაც მაგასთან უფრო უნდა გავითვალისწინოთ, უფრო გათვითცნობიერება უნდა გქონდეს რა ხდება გარშემო და ყოველი ჩვენი ნაბიჯი უნდა გქონდეს გათვალისწინებული, რაც უკვე დიდი ხანი ეს მომხდარიყო და ეხლა ამ დაავადების გამო ხდება. ხა მეორე პრობლემა, რაზეც მინდა ველაპარაკობთ სულთად გალერისტების შეხედვიდან ყველაფერზე მხატვრები, იმიტომ რომ ნუ აი ძალიან ბევრი თქვათ მხატვრები მეც ცოტა შემეშინა დასაწყისში და ვიცი გარშემო ძალიან ბევრი მხატვრები მით უმეტეს ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენთან არ არის აწყობილი სისტემა, ჩვენთან სულ ესე არ მინდა რომ ვთქვა, მაგრამ ვლაპარაკოთ ჩვენ სისტემაზე და დავალაგოთ თქვათ, კაია? კი, მაგრამ ეხლა ვაპარაკობ აიმაზე, რომ თქვა, ნუ აი თქვა, როცა ხარ, ეხლა მე ვარ ნახევრად ქართველი, ნახევრად ამერიკელი, ხო? გულისხმობ იმას, რომ ორმაგი მოქალაქეობა მაქვს. ეხლა თქვა, მუდმივად მიგზავნე რაღაც გრანტებს, რომელიც მე შემიძლია შევალსო და ეს არის COVID-19-ის დასახმარებელი გრანტები, როცა იმათმა იციან, რომ ეხლა ალბათ ყველაზე უფრო გამიჭირდება იმის გამო, რომ ფიზიკურად პირველი ეს მიდის, ყოველთვის ეხლა ამ ეტაპზე მაინც. აი როგორ შეიძლება რომ აი საქართველოში ჩვენ სივრცეში მხატვრებმა გაართვან თავი
თავი, თქვათ, აი ამ ასეთ დარტყმას, იმიტომ რომ ამ პრობლემას, იმიტომ რომ ნამდვილად არის ეს პრობლემა 100%-იანი არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიცი ზუსტად, რომ ჯერ კიდევ ისე ალბათ არ იქნება, იმიტომ რომ საწყის ფორმაში ვართ, მაგრამ ნელ-ნელა ეს აუცილებლად გახდება პრობლემა. აიცი რა, ერთმა ჩემმა კურატორმა ერთხელ მითხრა, რომ მხატვრები ხართო იუნიკორნები ვიცი, რომელიც არ ვიცი ზუსტად როგორ უნდა თქვა, მაგრამ ანუ გაფრთხილება გჭირდებათ, ხო? ცირად ჩვენთან ეს სფერო იმდენად გასამართია, უთა რომ დღეს შენ რომ მოითხოვე, როგორც თქვა, გერმანიამ გააკეთა და ძალიან დიდი ფინანსები გამოყენო სახელოვნებო სივრცისთვის, შენ ამას ვერც მოითხოვ დღეს, იმიტომ რომ უნდა მივიღოთ რეალობა და ვიყოთ რეალურები. იმიტომ რომ 3 თვის წინ არსებული ჩვენი ბრუნვა და დღევანდელი სიტუაციისგან გამოწვეული ბრუნვა დიდად არ შეცვლილა, ანუ ციფრები არც მომატებულა და არც დაკლებულა, ხო? ანუ ესე უცბად ამ წუთას პრეტენზია ვერ გექნება, იმიტომ რომ რეალობიდან ისე ვიძახი გამოსული უნდა იყო და შეხედო რომ სისტემა არ არის გამართული, იმიტომ რომ სახელმწიფოს ჩემის აზრით კულტურული პოლიტიკა საერთოდ არ გააჩნია და შეიძლება ფიქრობენ რომ ეს არ არის პრიორიტეტული და სხვა პრობლემებია, მაგრამ ჩემის აზრით, რომ საქართველოს ღვინის ქვეყანა, საქართველოს საჭმლის ქვეყანა, საქართველოს მარტო ამაზე ორიენტირებული ქვეყანა არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ დღეს თამამად შემიძლია ვთქვა, რომ სახელოვნებო სივრცეში ეს ერთადერთი სივრცეა, სადაც მუდმივად თქვენ მუშაობთ, მუდმივად იქნება რაღაცა და აბსოლუტურად იდენტურად ვითარდება როგორც სხვა საერთაშორისო ბაზრები. ანუ აქ წყვეტა არ არის, ისე როგორც მაგალითად კინო, თეატრი ამ სიხშირით არ იქნება პროდუქტი დავარქვათ, ნამუშევრები, მოდი პროდუქტი ვიხმაროთ ისეთი განზოგადებული სიტყვა, არც ერთ სფეროში. მოდა შემიძლია ვთქვა, კი ბატონო, ეს ძალიან გაიქაჩა ამ ბოლო დროს, მაგრამ თანამედროვე ხელოვნება თქვენთვის იმდენად კარგად მუშაობთ და იმდენად პროდუქტიულები ხართ, რომ თქვენ ხართ სერიოზული რესურსი ქვეყნისთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომ ეს ამაზე დაიწყოს ფიქრი. აი ესეთ კრიზისულ დროს არ ამგონია ასეთი კრიზისული კიდე გამეორდეს, მაგრამ საერთოდ სჭირდება სახელოვნებო სივრცეს, ბევრად მეტი ყურადღების მიქცევა, ამიტომ ვფიქრობ, რომ გავაკეთოთ რაღაც გალერეების ასოციაცია, რადგანაც სახელმწიფომ უფრო მეტი დახმარება გაუკეთოს გალერეებს, მე ხა გალერეზე კი არ ვლაპარაკობ, მე არტისტი რომ იმყავს არტ-ფეარზე, ხო? არტისტი არის ძალიან დიდი რესურსი, რომელსაც გაქვს საქართველოს სახელი საზღვრების გარეთ. ამიტომ გალერეა ამ შემთხვევაში რა დავარქვა მედიატორი კი არა, ბიზნესი ხო, რომელსაც უნდა რომ არტისტს გაუკეთოს მენეჯმენტი, გაიტანოს საქართველოს გარეთ, გარდა იმისა, რომ ეკონომიკური სარგებელი მიიღოს არტისტმა, ჩემთვის პირადად პირველი დაწყების დღიდან ძალიანაც მინდოდა, მაგრამ ვერ ვიყავი ეკონომიურ მოგებაზე გათვლილი, იმიტომ რომ უფრო ფილანთროპისტი ვიყავი და დღემდე ვრჩები, იმიტომ რომ ბევრად მნიშვნელოვანია რაღაც ქართული კულტურის გარეთ გატანა და ხელშეწყობა თქვენთვის, ჩემთვის პირადად როგორც არ უნდა ჟღერდეს, ვიდრე დღეს რაღაც 2 კაპიკის შოვნა, თუმცა ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ეს სახელმწიფომ უნდა ძალიან კარგად გაიგოს, რომ აქვს დიდი რესურსი თქვენი სახით და მე ამას არ ვიცი, ვეცდები რომ გავაკეთო, ნახოთ. ეს ხო იცი რა, ხო სახელმწიფო რა თქმა უნდა და აგრეთვე კერძო სექტორმაც ალბათ, იმიტომ რომ შეხედო ყველგან თქვა ამ მუზეუმებს როგორც ფუნქციონირებენ, ყოველთვის მოდის რაღაცა სპეციფიური ადამიანებისგან, რომლებსაც მართლა დიდი სიყვარული აქვთ ამის და ეს იქნება მუზეუმები და ეს იქნება ინსტიტუციები. რომელიც ალბათ მოხდება ადრე თუ გვიან დიდი იმედი მაქვს, რომ კი, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ასე თუ ისე ტურიზმზე ორიენტირებული ქვეყანა ვართ და ტურიზმს ნამდვილად ზდის თანამედროვე ხელოვნების თუნდაც მუზეუმი ყოფსავი რო დაანება სხვა ეს რაღაცა ერთ-ერთი აუცილებელი ფაქტორია, სადაც აი ვიცით რომ სულ ყოველ სადღაც მივდივართ პირველად ქვეყანაში, მივდივართ მუზეუმში და ეს ჩვენს გვჭირდება რომ კონდეს გამართული თანამედროვე სპეციფიური თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი, თუმცა მუზეუმები რა თქმა უნდა გვაქვს, მაგაზე არ ველაპარაკობ, მაგრამ ვამბობ თანამედროვე ხელოვნების გამართული. ეს არ გვაქვს და იმედია გვექნება, თუმცა ყოველთვის მინდა რომ მაინც ადამიანებმა რა ვისწავლოთ, იცი რომ ადამიანები სხვა ვინც უკვე რაღაცას ქმნის და აკეთებს, თუნდაც ისეთ მუზეუმს რომელიც შეიძლება არ მოგწონდეს, იმან ეს ხო შექმნა და გააკეთა, ხო? მოდი უკეთესი შევქმნათ ჩვენ და უკეთესი გავაკეთოთ ჩვენ. ანუ ეს რაღაცა დაუსრულებელი კრიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ აგრესიული და ნეოტროცკისტული კრიტიკა ჩემთვის მიუღებელია, იმიტომ რომ იცი რაღაც არის გააკეთე უკეთესი შენ. კი, გვაკლია, ძალიან ბევრი რაღაც გვაკლია, მაგრამ ნუ ვინც გააკეთა, ისიც ძალიან კარგია, რაც გააკეთა.
საწყის ფორმებში ყოველთვის ყველაფერს აქვს პრობლემები. გეთანხმები დარწმუნებული რომ გუგენჰაიმიც რაღაცა არეული იყო თავიდან და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ნიშნავს, ეს ყველაფერი დაიხვეწება, შემდეგ თავფაში უკეთეს იქნება, ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყოველი წამოწყება, ყველანაირი წამოწყება, რაც შეიძლება ხელოვნებას რამენაირად დაეხმაროს, უნდა მივესალმოთ, რა თქმა უნდა, არჭირდება მას ბევრი ფიქრი და კრიტიკა. აბსოლუტურად გეთანხმები ამაზე კი. იცი რა საინტერესო თემა თვითონ ეს დაკავშირება, აი რას გულისხმობ, იცი, თქვათ, როდესაც თბილისში წარდება ტაფი ეს ხელოვნების ბაზრობა, ფაქტია, რომ უამრავი ხალხი ჩამოდის, ნუ ეს ბოლო 2 წელია ტარდება, რომელსაც ძალიან აინტერესებს ეს ყველაფერი, მიუხედავად იმისა, რომ შიდა ქილიკები სულ არის გაუთავებელი, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს და ყველა ეს ხალხი, ვინც ჩამოდის, თქვათ ესეთი კვირა არის მაისში ხოლმე, ძალიან დაინტერესებულებია რომ წავიდე და დაათვალოთ აბსოლუტურად სულ ყველა გალერეა, რომელიც თბილისში არსებობს. და მიდიან, ლაპარაკობენ, წერენ, ყიდულობენ, რა ვიცი, ძალიან ბევრი, ძალიან დიდი ინტერესი აქვს ამ ყველაფერს. ეს არის ფაქტი, ამაზე ეს შენციცი და ანუ ყველა ხედავს, რომ ნამდვილად არის უზარმაზარი ინტერესი, იმიტომ რომ ალბათ რაღაცა უთენტური ხდება აქ საინტერესო, მუდმივად ცვალებადია, მართალს ამბობ, რომ ძალიან ბევრი მხატვრები მუდმივად მუშაობენ და აკეთებენ ამ პროდუქტს, როგორც თქვი, ხო? ხო და ალბათ ეს ტენდენცია არის, რომ კი მართლა საჭიროა. ის რომ წარმატებულია სახელოვნებო ბაზრობა, რომელიც მაისში უნდა ჩატარებულიყო და წელსაც უამრავი სტუმარი უნდა ჩამოსულიყო სამწუხაროდ ვეღარ უფრო მეტი სტუმარი უნდა ჩამოსულიყო ვიდრე მანამდე. იმდენად მოწონთ ეს ჩვენი ქართული სახელოვნებო სივრცე და აინტერესებთ, რომ ინტერესი რო არ ყოფილიყო, მეორე წელს ალბათ ვერც ჩატარდებოდა, ხო? და რა ვიცი, სხვადასხვა ადამიანები, სხვადასხვა ქვეყნებიდან უკვე იმდენად მნიშვნელოვანი გახდა ეს მოვლენა წელიწადში ერთხელ, რომელიც სტარტდება თბილისში უკვე, ხო? რომ ემზადებიან და მგონი უკვე რიგშიც დგანან, რომ სურვილი აქვთ, რომ ჩამოვიდნენ აქ. მე პირადად ძალიან ბევრი ხალხი მეკითხება ყოველთვის როგორ შეიძლება ამაზე. რომ ზუსტად აი რაზეც ვსაუბრობდით, რომ არ არის წყვეტა და არ არის ჩაკეტილი ეს სივრცე და ძალიან დიდი რაღაცები იქნება და ძალიან საინტერესოდ მუშაობთ თქვენ. ზუსტად ამის გამო, იმიტომ რომ თუ ვინმე მიცის დღეს რა ხდება თანამედროვე ხელოვნებაში, ეს იმიტომ რომ თქვენ აკეთებთ რაღაცას, ხო? ეს იცი რა არის საინტერესო ფაქტორი, მე ფიქრობ თვითონ აი თქვათ რატომაც იცი შენ რომ მე ცხოვრობდი ნიუ-იორკში 20 წელი და მე გადავწყვეტე აქ გადმოსვლა. ის გამო გადავწყვეტე ყველა მაგას მეკითხება, სულ რატო გადავწყვეტე. იმიტომ გადავწყვეტე, აი მართლაც პირდაპირ კავშირში არის თქვათ, აი ეხლა რასაც ვაპარაკობთ იმასთან და თანამედროვე მე ჩემ ხელოვნებასთან ყოველ შემთხვევაში. ეს სივრცე თბილისს, საქართველოს არის რაღაცა ერთგვარი ექსპერიმენტალური სივრცე არის, სადაც აი ყველაფერი მოსულა, ესე რომ ვთქვათ, ხო? ანუ რას გულისხმობ, არ არის ჯერ კიდევ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი წლები უკვე ეს პრაქტიკა არსებობს, ჩამოყალიბებული ეს სტრუქტურა, რომელიც ბოლოში მითავდება, რომ რაღაცნაირ ტაბუს გადებს, ვთქვათ, როგორც ხატვარს, ხო? მაგრამ ეს მარტო მხატვრობაზე არ არის, ანდერგრაუნდი ყვავის აქ, რაღაცა ძალიან საინტერესო დინამიკა აქ ქალაქს არის, ცოცხალი ძალიან, არის ძალიან პრეტენზიული ცოტა ცუდი სიტყვა, მაგრამ ნუ ამბიციური უკაცრავად, რაც მინდა რომ ვთქვა, აი ეგ არის სიტყვა, ხო? და ამის გამო ეს ქალაქი არის ცოცხალი, რაც მე პირადად მაძლევს იმის ენერგიას, რომ უფრო მეტი ჩელენჯები მივცე ჩემ თავს, უფრო ფართოდ შევხედო რაღაცებს და უფრო ნაკლებად ჩავსვე ჩემი თავი რაღაც სპეციფიურ ტაბუებში, რომელსაც თქვა ყოველდღე ვხედავ უკვე დაკანონებულ და ძალიან განვითარებულ. გესმის რას ვამბობ, ცოტა საურად შეიძლება ცოტა ძნელი რთულად გადმომდის ვერ გადმოცემის რისი თქმა მინდა ზუსტად ალბათ, მაგრამ აი ეს არის ჩემთვის ძალიან საინტერესო. ამაზე ვარი ყველა ადამიანი გრძნობს, ვინც აქ ჩამოდის, ვინც ყოველ შემთხვევაში არის. ხო, იცი რას გრძნობენ კიდე იდენტობას, ანუ ის არტისტები, ვინც არ ივიწყებენ საკუთარ იდენტობას და თავიანთ ნამუშევრებში იყენებენ აი რაღაც ქართულს, რომელიც ჩემის აზრით მარტო ხელოვნებაში არა, არქიტექტურაში, დიზაინში ძალიან დიდი პოტენციალია, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ამას არ იყენებს, მე ვთვლი, რომ ეს ქართული ორნამენტები იმდენად მრავალფეროვანია, რომ ეს იდენტობა, რომელიც იგრძნობა შემდეგ ნამუშევარში, ეგ არის განსხვავებული და ზუსტად ეგ არის შენი სავიზიტო ბარათი იმ სამყაროსთვის, რომელიც სამყაროც ზოგს ძალიან ისეთი ნუცდომელი გონია. ნუ აი ამის გამო კიდევ ერთხელ აქ ანდერგრაუნდი ყვავის ნამდვილად არის ძალიან ფართო, ძალიან ბევრი ხალხი ამაში ჩართული, ნამდვილად ყვავის მოდა, რა ვიცი, დიზაინი, ეს არის ინტერიერიდან დაწყებული ყველანაირი, რა ქვია, არქიტექტურა,
ტექნო ყავის, ელექტრონული მუსიკა ყავის, უცნაური ქალაქია მართლაც რომ და კიდევ ერთხელ არის რაღაცა ცარიელი ტილოსავით, სადაც შეიძლება რაც გინდა ის დახატო. და არის ექსპერიმენტალური ზონა ჩემთვის, სადაც მუშაობა ძალიან საინტერესოა. ძალიან და თან იცი რა არის ახლა ამ პერიოდში, როდესაც ჩვენ გვიწევს კორონას პერიოდი დავარქვათ, სახლში ჯდომა და ფიქრი მომავალზე, ხანდახან შეშინებულები, მაგრამ კიდევ ამბობ რომ ეს მე მგონი ძალიან დიდი ბიძგი იქნება იმისთვის, რომ აბსოლუტურად განსხვავებული და ახალი რაღაცები შევქმნათ, იმიტომ რომ არ არსებობს ეს არის მიღებული პრაქტიკა უკვე სამყაროში, ადამიანებში, როდესაც კრიზისებში ვიმყოფებით, ეს არის ჩვენი თვითგადარჩენის ინსტინქტები. აუცილებლად სადღაც ახალში შევდივართ და ეს ახალი იმდენად საინტერესოა, თუნდაც აი ამ სფეროში, სადაც შენ ფუნქციონირებს, სადაც მე ვაპირებ, გავაგრძელო და გავზარდო ჩემი საქმიანობა უფრო მეტად და ეხლა ამ პერიოდში გამიშდა იმდენად ბევრი იდეა, რომ როგორ შეიძლება ვთქვათ, აი ზუსტად ეს ციფრული სამყარო დაუკავშირო ფიზიკურ სამყაროს, ისე რომ უფრო მეტი ადამიანი მოვიზიდო იმისთვის, რომ უფრო მეტად გავავრცელოთ თანამედროვე ქართული ხელოვნება, გაჩნდა ანუ უკვე ახალი იდეები იმისთვის, რომ რა თქმა უნდა ეს ფინანსებთან არის დამოკიდებული ყველაფერი დაკავშირებული. ისიც გვესმის, რომ მთელი ქვეყანა, მთელი სამყარო კრიზისში იმყოფება, მაგრამ ცირახელებს და ფეხებს რომ შეგიკრავენ, ალბათ მაინც შეძლებ რაღაცნაირად წყალი დალიო, ხო, რაღაც ხერხებით. ანუ არ უნდა ჩამოვყაროთ ყურები და არ უნდა გვეგონოს, რომ ეს არის სამყაროს დასასრული. პირიქით, ეს არის შესაძლებელი. მე დარწმუნებული ვარ, თუნდაც ეკოლოგიური თვალსაზრისით, ანუ შენ მახსოვს ქონდა ჩვენ გვინდოდა კიდევაც გახსოვს, რომ გაგუკეთებინა პროექტი ეკოლოგიაზე და ეს თემა რამდენად მნიშვნელოვანი იყო ყოველთვის. ეხლა უკვე უფრო მეტი ადამიანისთვის გახდება ეს თემა მნიშვნელოვანი და მეტი ადამიანი შექმნის ამაზე დაყრდნობით სახელოვნებო ნამუშევრებს და ეს ძალიან კარგია, ხო? კი. ძალიან იცი რა, უფრო მაგას უფრო ნამდვილი ათენტური ხდება მაგას გადმოცემის საშუალება, იმიტომ რომ კრიზისის პერიოდში, კრიზისის მერეც, ხო? არანამდვილი მესიჯები ძალიან მარტივად იშიფრება და ხო ხტები რას ვამბობ, უფრო ეს ღირებულებები, რომელსაც არ ვაქცევდით ადრე ყურადღებას. ამ სიტუაციამ გაგვა ადამიანურად და ერთმანეთთან დაგვაკავშირა ადამიანები და ამას თუ დაუკავშირებ თანამედროვე ხელოვნებას, რომელზეც მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ადამიანების ურთიერთობიდან გამომდინარე, ან ურთიერთობაზე დამყარებული საქმიანობაა, ხო, როგორც ბიზნესი. აი ეს ურთიერთობა, ნამდვილი დამოკიდებულება, თუნდაც საკუთარი ნამუშევრის მიმართ, სხვა ადამიანის მიმართ, ალბათ უფრო ნამდვილი გახდება რაღაცები, ხო? მოდი ყოველ შემთხვევაში ესე გვეგონა. მეც ასე ვფიქრობ. აი ესეთი კითხვა შემოდის, რა არის განსხვავება ქართულ თანამედროვე ხელოვნებასთან, რატო არის ათონტური გვეკითხებიან. შესაძლოა საინტერესო თემა არის ალაპარაკოთ, აი როგორ ფიქრობ, ანუ განსხვავება ცოტა ფართო, იმიტომ რომ გლობალურ სამყაროში ცხოვრობს და არ მოგატყუეს დიდი განსხვავება. მაგრამ ჩემთვის რა არის კეთყვით, როგორც აი ხა მე ვიტყვი, აი რა არის ჩემთვის განსხვავებული მარტო თანამედროვე ხელოვნებაზე არ არის ლაპარაკი, მთლიანად აღქმაზე, სოფხედველობაზე, თქვა საქართველოში. საქართველო არის ნარევი დასავლეთის და აღმოსავლეთის ერთად არის ეს რაღაცა ორი ცოტა პოლარულად განსხვავებული რაღაცა ერთმანეთში აზრი რომ ერთი არის ჩემთვის აღმოსავლური ეს პოეტიზმი და დასავლეთის უფრო სკეპტიკური, უფრო ანალიზის უნარის ქონა. ხო, აი ეს არის ჩემთვის ყველაზე უფრო განსხვავებული, რაც აქ არის ორი მხარე ერთმანეთში ძალიან საინტერესო ჩდება ხოლმე ჩვენთან. თუ მიაქცევ ყურადღებას ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მხატვრები ვინც ყავს, დაახლოებით აი ამითი არიან გაბალანსებულები, რაც ძალიან საინტერესოა ჩემთვის მე ამას ვიტყვი. შენ თუ გახსოვს ხო პირველი გამოფენა რითიც გავხსენი ეს ჩემი ახალი სივრცე ვახტანგ ქოქიაშვილის გამოფენით, რომელიც ჩემთვის და ძალიან ბევრისთვის იყო აღმოჩენა. აი ეს თანამედროვე ხელოვნება, ცნება თვითონ კიდე ქართულ რეალობაში, კიდე უფრო და აი ეს ქართული მითოლოგიური და ქართული იდენტური მხარე, ანუ როგორ ქონდა გადათარგმნილი თავის ხელოვნებაში, ეს ჩემთვის იყო მაგალითი ზუსტად იმის, რომ აი ეს იდენტურობა, ქართული იდენტურობა რა არის. მან გამოიყენა ზუსტად ის ქართული ელემენტები თავის ნამუშევრებში, რომელსაც საერთოდ არც ვაქცევდით შეიძლება ყურადღებას და მაგას ვამბობ, რომ ძალიან კარგია, ძალიან დიდი მასალაა იმისთვის, რომ თანამედროვე ხელოვანმა, თანამედროვე ხელოვნება ქართული ელემენტებით გაავსოს უფრო და თანამედროვე ხელოვნება ხომ არ ნიშნავს მაგალითად დღეს შექმნილს სულ ხო თანამედროვე ხელოვნება თანამედროვე აზროვნებაა, თორე მეოთხე საუკუნის რაღაცაც შეიძლება იყოს ისეთივე თანამედროვე ფორმის, როგორიც შეიძლება დღეს. ან აზროვნების თავისუფლებაზე ლაპარაკი და შენს იდენტობაზე, რომელიც
ჩემის აზრით, მოდი შენზე თუ დავიწყებ საუბარს, მე შენში ვხედავ ამ ქართული მითოსის ნაწილს, მაგალითად, ბებიაშენის ლოცვები გაქვს, ხო, გამოყენებული შენს ნამუშევარში, მახსოვს ერთხელ რომ გააკეთე წარმოდგენა, ანუ ეს მისტიური ნაწილი. კი, მე ბევრი რაღაცაა გაკეთებული. ჩემ შემთხვევაში ეს დაკავშირებული იმის გამო, რომ კიდევ ერთხელ აქ რო დიდი ხანი არ ცხოვრობდი, მე ცოტათი რაღაცა იდენტობის კრიზისი გამომივიდა, იმიტომ რომ გამოვიდა რომ გავიზარდე. ხო, ანუ კრიზისმა შენ მოგიტანა, ანუ პრობლემა მოგიტანა, კარგი რაღაც და კრიზისმა მომიტანა ნამუშევრები. ეს კრიზისიც აუცილებლად მოგვიტანს ძალიან ახალ რაღაცებს. მე ძალიან ველოდები თქვენ რაც გააკეთებთ, იმიტომ რომ ეხლა არის პერიოდი, როცა ბევრ ამაზე ფიქრობ ეგზისტენციალურ პრობლემებზე და უფრო მეტად ხედავ იმ ფერებს, რაც შეიძლება აქამდე ჩვენთვის შეუმჩნეველი იყოს. ჩემთვის პირადად ესე. მეც ვფიქრობ, რომ ესე არის, კი ბატონო. კარგი, ასეთ კითხვა, როგორ უნდა გავიდეს ქართული ხელოვნება გარეთ? აი ეს რა იცი რა, ანუ ფართო თემაა ძალიან და ჩემთვის მე რომ მკითხე ხა როგორ შეიძლება მოხდეს ქართული ხელოვნების გარეთ გატანა და გაზდა უფრო მე ვფიქრობ რომ ჩვენ ძალიან დიდი პრობლემა ის გვაქვს რომ არ ყავს არც ერთი დიდი კალიბრის ვარსკვლავი როგორ თქვა არასწორი სიტყვა არ ვიცი როგორ სიტყვა ხო აი ძალიან წარმატებული ადამიანი ამას მე აბსოლუტურად არ გულისხმობ ხელოვანებს ანუ თვითონ ნამუშევრებზე არ მაქვს ლაპარაკი მაქვს მენეჯმენტის ხარეზე როდესაც თქვა ვიღაცა იღებს თავის თავზე იმას რომ ეს ადამიანი გაიყიდოს ძვირად იყოს გამოფენილი ძალიან მნიშვნელოვან დიდ მუზეუმებში თუ გალერეებში და ასე შემდეგ აი როგორ შეიძლება რომ ეს მოხდეს ფაქტი არის როგორც შენ ამბობ და როგორც მეც ხედავ რომ პოტენციალი არის უზარმაზარი ძალიან ბევრი მხატვარია ცოცხალი მკვდარი 60-იან წლებიდან დაწყებული აქამდე დამთავრებული რომლების ნამუშევრებიც ვიცი რითი თქვა მე ფიროსმანის კი არ არის ამ დონეზე მისული ხო რომელიც ჩვენს ყველაზე თვალსაჩინო მხატვარია რატომ და ჯერთი იმიტომ რომ დავიწყოთ იქიდან რომ საქართველოს ეკონომიურად არ არის ძლიერი ქვეყანა ხო ხელოვნება ეხლა ეკონომიკასთან არის ახლოს იმიტომ რომ ძალიან მარტივად რო აგიხსნა ჩემი აზრით არ ვიცი თუ არ დამეთანხმები შეიძლება დღეს როდესაც ამ პირობებში ცოტა სხვაგან გადაუხო როდესაც ტუალეტის ქაღალდი და ხელის სანიტაიზერი გახდა ყველაზე მოთხოვნადი რამ ხო იმ ადამიანს ვისაც უნდოდა საქართველოსზე აღარ ვლაპარაკობ ჩვენთან არ არიან კოლექციონერები და გეუბნები ეს ჯაჭვი არ არის იმიტომ რომ ეხლა ვითარდება ეს სფერო ის ადამიანებიც კი ვისაც აწყობილი აქვს ყველაფერი და რიგში დგანა რომ იყიდონ რაღაც ნამუშევარი დღეს ისიც დაფიქრდება იმიტომ რომ შეიძლება ხვალ ტუალეტის ქაღალდი არ იყოს ამ შემთხვევაში მეტაფორას ვიხმარ ამ ტუალეტის ქაღალდს იმიტომ რომ ხელოვნება არ არის პირველადი მოხმარების აუცილებლობა, როდესაც კრიზისში და ესეთ ომის პირობებში ვიმყოფებით, ხო? ამიტომ რეალობასთან თუ ახლოს მივალთ და გადმოვიდათ ამ რეალობას საქართველოში დღეს ჩვენ არ ვიმყოფებით იმ პირობებში, როცა შეგვიძლია პრეტენზია განვაცხადოთ, რატომ არ არიან კოლექციონერები, იმიტომ რომ ხალხს სხვა პრობლემები აქვს და ჩვენ აი ეხლა ვქნით შენ რომ ამბობ რომ ჩამოხვედი ნიუ-იორკიდან, იმიტომ რომ თვლი რომ საქართველოში არის ის დრო, როდესაც შეიძლება შეიქმნას რაღაც, ხო? ეხლა იქნება, ეხლა უნდა შეიქმნას ბაზარი, ეხლა უნდა გავიდეს გარეთ, იმიტომ არ არის, რომ ფინანსები არ არის. ფინანსები იმიტომ არ არის, რომ სახელმწიფო არ არის ძლიერი და რამოდენიმე ადამიანს შეუძლია ვთქვათ, ხშირად იყიდოს, შეიძლება ერთხელ ორჯერ, მაგრამ ამ სივრცეს მუდმივად ჭირდება მხარდაჭერა. ან სახელმწიფო პროგრამები არ არის, რომელიც დააფინანსებს მაგალითად გალერეებს იმისთვის, რომ არტ-ფეერებზე მივიღოთ მონაწილეობა. ეს ხდება ევროპაში, როდესაც მაგალითად ვენის არტ-ფეერზე მე ყოველ წელს ვიღებდი მონაწილეობას. ძირითადად 80%-ის ევროპული გალერეები დაფინანსებული იყო თავიანთი სახელმწიფოს მიერ. იმიტომ რომ იმათ ესმოდათ, რამდენად მნიშვნელოვანია არტისტებისთვის და გალერეებისთვის ხელშეწყობა იმისთვის, რომ ქვეყნის სახელი გაეტანათ და ეს ინდუსტრია უფრო ამუშავდეს, ხო? რა თქმა უნდა, ისინი უფრო დიდი ქვეყნები და წარმატებულები არიან, მაგრამ შეიძლება ეს შევამციროთ და რაღაცა პატარა თქვენ მაგალითად გრანტები გამოყოს კულტურის სამინისტრომ, რომ მიიღოთ მონაწილეობა სხვადასხვა გამოფენებში, ან თვითონაც ქართულმა მუზეუმებმა ხშირად უმასპინძლოს თანამედროვე ქართულ ხელოვანებს, მაგალითად, ბევრი მუზეუმი დგას რუსთაველზე, რომელიც ხშირად ექსპოზიციებს არ თვლის, ხო? ანუ თლიანად პრობლემაა ამ სისტემაში, რომელიც ნელ-ნელა ალბათ დაიხვეწება. მე დიდი იმედი მაქვს, რომ დაიხვეწება. აი, ამიტომ არ არის ფული არ ტრიალებს, სახელმწიფოში არის ფული, მარტივი ენით რომ ვისაუბროთ. იმიტომ რომ ტუალეტის ქაღალდი უფრო გვჭირდება, ვიდრე ხელოვნების ნიმუშები. აი, ძალიან მარტივად.
საქართველოში კი არა დღეს სჭირდება თუ კონტემ სოფლიოში ამ პანდემიის პირობებში არჩევანი რო გქონდეს, ალბათ იმას უფრო იყიდი, ვიდრე დაგროვილი თანხით რაღაცა ნამუშევარს. ამაზე ახლა არ გეთანხმები, მაგრამ ეცი როგორი რაღაცა არის, აი შემევლაპარაკობ როგორ რაღაცას გეტყვი. ჩვენ ყავს ძალიან რამოდენიმე ძალიან წარმატებული ქართველი ხელოვანი, რომელიც არ არის წარმოდგენილი საქართველოსდან, ან ისინი წარმოდგენილია შტატებიდან, ან გერმანიიდან. ხო? იმიტომ ის გამართულ სისტემაშია, სადაც ბაზრები მუშაობს გამართულად. როგორ შეიძლება გამართული სისტემა გახდეს ჩვენთანაც, რომ ამ ფაქტორმა იმუშაოს, იმიტომ რომ ეს ყველაფერს შეცვლის, ანუ შეცვლის მიდგომას, საფრთხები უფრო როდესაც შეიქმნება ინსტიტუციები, როდესაც შეიქმნება დაცვის მექანიზმები, როდესაც სახელმწიფო აუცილებლად ექნება პოლიტიკა, როდესაც ხელშეწყობა მოხდება ამ სფეროსი, ჯაჭვური რეაქციის, რა თქმა უნდა, ტრიალს დაიწყებს, იქნება ბრუნვა და დაკმაყოფილდება ყველა, გაიზრდება მოთხოვნა ამაზე. დღეს ჩვენ რა წერტილიდანაც ვიწყებთ, აი შეიძლება საქართველოს მომგებიან სიტუაციაშიც ვიყოთ, იმიტომ რომ დღეს იმდენად გაუჭირდათ სოფლიო ბაზრებს, სახელოვნებო ბაზრებს, არტბაზელი პირველი დაიკეტა, ხო, ჰონკონგი და შემდეგ მიყვა სხვა ბაზრობები და ამან ხო შენ იცი რამხელა დარტყმა მიაყენა ეკონომიური თვითონ ამ სფეროში მოთამაშეს. ჩვენთან დიდად არ იმოქმედა, იმიტომ რომ ჩემს გალერეას რა ბრუნვაც ქონდა შარშან, ის ბრუნვად არ შეეხლათ. ამიტომ ჩვენ თუ დღეს უნდა დავიწყოთ ნოლიდან ეს ყველაფერი, შეიძლება მომგებიანიც იყოს, არაფერი არ დაგვიკარგავს დიდად და შეგვიძლია ეხლა შევქნათ და ჩავერთოთ ერთად ქვეყნის სხვა დარგებთან ერთად ამის განვითარებაში. ამიტომ მე სადღაც შესაძლებლობად უფრო მიმაჩნია ახლა ეს პანდემიის შემდგომი პერიოდი, ვიდრე რა გვეშველება რომ ვიძახთ, იმიტომ რომ ისედაც არაფერი არ გვჭირდა დიდი და ამიტომ არ გვიწევს ძალიან ნოლიდან დაწყება. ისედაც ესე ვიყავით, გესმის? თორე სხვა ბაზრებზე საშინელება ხდება, ვერ იხდიან, კეტავენ, გადასახადები აქვს, ჯაჭვური რეაქცია შენ რომ არ წახო გამოფენაზე, იქ დამთავრებული ბოლოს ეს art handler-ი, რომელმაც უნდა დაგიკიდოს ნამუშევარი, ისიც ზარალდება, ხო? იმიტომ რომ მთლიანი ჯაჭვია. ჩვენთან ეს არ არის ჯერ. ასე რომ ჩვენ ამ შემთხვევაში მომგებიანი იმაში ვართ და ეხლა გვაქვს საშუალება, რომ ისე განავითაროთ, რომ ეს შენ რა კითხვასაც ვავს, რატომ არ არიან წარმატებულები, როგორ არ ხართ, უბრალოდ სისტემა ვერ მუშაობს ისე ხომ. მე და რამოდენიმე გალერეა ვერ გავაკეთებს იმას, რაც მთლიანად სახელმწიფომ უნდა გააკეთოს და ეკონომიურად ასევე მდგომარეობა. იცი რა, მე პირადად თქვათ კიდე, ერთ რაღაცაში გამიმართლა ის, რომ ორი სამშობლო მაქვს და ამიტომ აი ეგ ძალიან მშველის ფინანსურად ყოველ შემთხვევაში მართლაც რომ. და არ ვიცი, კარგი იქნებოდა ეს ყველაფერი რომ დაალაგდეს და აუცილებლად ეგეც მოხდება ეს რაღაც პროგრესირებადი რაღაცა, ეს საკმაოდ ახალი არის ეს ყველაფერი, ჩემს ძალიან პატარა ქვეყანა ვართ, რამდენი 30 წელია ვარსებობთ, ხო? უძველესი ქვეყანა ვართ და თან უახლესი, ხო? ამიტომ ალბათ ეს ყველაფერი თავის დროზე დაალაგდება, ამას თავისი მინუსებიც აქვს, პლუსებიც აქვს, საინტერესოა. ამაზე დავამთავრებ ლაპარაკს, მითხარი შენ როგორ აგზელებ შენ მუშაობას? უბრალოდ ვარ ზიხარ სახში რა თქმა უნდა. მე ხა უფრო ბევრს მუშაობ, ვიდრე მაშინ, როდესაც გარეთ ვიყავით. ახალი იდეები გაჩნდა და ლაპარაკობთ ამაზე გახსნილად, რომ მაისში 2021 წელს ვაკეთებთ ერთი წლის მე და ქეთუნა ყრუაშვილი გავაკეთებთ თბილისის დიზაინის დღეებს, თბილისი Design Days, რომელიც ჩატარდება მაისში, იმედი გვაქვს რომ ჩატარდება და ვარ კონცენტრირებული გარდა იმისა გალერეის საქმიანობა, ვაწყობ აი ამ მოდელს როგორ და მაქვს ურთიერთობა სხვადასხვა არქიტექტორებთან, დიზაინერებთან, წერთ ინტერვიუებს, ვაკეთებინებთ პატარა ვიდეო მიმართვებს და ვარ ახლა ძალიან ჩართული ამ ახალ პროექტში. იქნება 3დღიანი კონფერენცია, რომელიც ამ სფეროს ხელს შეუწყობს და განვითარდება და მოხდება დისკუსიები, იქნება ძალიან საგანმანათლებლო და აი ამაში ვარ ჩართული. გარდა ამისა კიდევ ვფიქრობ, რომ გავაკეთებ, ნახოთ აი რამდენი ხანი გაგრძელდება ასეთი მდგომარეობა. ეხლა მოვიძიოთ უკვე ონლაინ პლატფორმები, სადაც გამოფენებს გავაკეთებთ და ვაჩვენებთ საერთაშორისო ონლაინ პლატფორმა აი ამ პანდემიის პირობებში, რომ არ გავჩერდეთ და ვანახოთ თქვაც ნამუშევრები სხვადასხვა.
არტისტების, აი მაგაზე ვმუშაობთ ახლა. და ეს დიზაინის ვიკზე რომ ამბობთ, რას მოიცავს? ან გამოფენების იქნება, ხო? არა, თუ მარტო თავიდან ეს არ იქნება დიზაინ ვიკი, როგორც ვიცით, სტარტდება სხვადასხვა ქალაქებში, ეს იქნება უფრო კონფერენცია დასაწყის ეტაპზე. თუმცა გვინდა რომ მთელი თბილისი მაინც რაღაც გადაიქცეს სამდღიან ფესტივალად. აი მაგალითად სტუდიო ვიზიტები იქნება და ვისაც საშუალება ექნება, როდესაც შევძლებთ გარეთ გამოსვლას, ჩვენ ამაზე პრეს-კონფერენციას გავაკეთებთ და მოვისმენთ თქვა სხვა ადამიანების აზრსაც, თუ როგორ შეიძლება მიიღონ მონაწილეობა. მაგრამ ძირითადად იქნება კონფერენციის სახე და დისკუსიები მოწვეული სტუმრები და ადგილობრივი. რომ შევეხოთ სხვადასხვა თემებს. ფოტოჩერს კაის open studio-ს ძალიან კარგი იდეა არის. აი ახლა შეიძლება მაგის გაკეთება ზუსტად რომ open studio-ები გავაკეთოთ, თქვათ ხატრებმა რო იყოს ეს როგორ თქვა ის ონლაინ თქვა აი სტუდიოში კამერით მე შემიძლია თქვა ჩემს აღშთაგადველებთ რას ვაკეთებ და ვილაპარაკო ამაზე ეს მე მგონი ძალიან კარგი იდეაა აჰა გეუბნები როგორც გალერიის აი მოგვიწევს ახლა ახალ ტექნოლოგიებში გარკვევა მაგრამ აი მაგას გეუბნები რომ გავალთ კიდე რამდენი ხანი გვექნება ჩვენი სოციალური დისტანცირების რეჟიმი აი ამის პროგნოზი არ ვიცით და როგორ მოვიცევით, როგორ მოვინახულებთ, როგორ ჩავატარებთ რაღაცებს, ჯერჯერობით არ ვიცი. ველოდები ცოტა მაშინებს ეგ თემა, განარჩენი პოზიტიური. უტამოყები შენ მომავალ გეგმებზე. რას აპირებ და როდის? ხო, როდის აი ახლა უნდა ყოფილიყო სხვათაშორის ძალიან ბევრი რაღაცეები შემეცვალა, იმიტომ რომ ახლა მარტში უნდა მქონოდა ცოტა ხნის წინ გავაკეთეთ ჯორჯიან სიმფონიასთან ერთად ეს არის ბაროკოს ანსამბლი ქართული ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც ეს საოპერო პროექტია, სადაც იყო კოსტიუმები. მალტაზე მიდიოდი ხო შენ? და მივდიოდი მალტაზე, რომელიც გადაიდო, რა თქმა უნდა და კიდე კარგი. მერე პარიზში ქონდა გამოფენა, ისიც რა თქმა უნდა დაიხურა და აი ახლა მაისში ვაპირებდით ზუსტად გაკეთებას ერთად ჩვენ გამოფენის, რომელიც ხო ერთად ვაპირებდით მაგას. აი ამ გამოფენაზე ვმუშაობ ახლა ამ წუთში, ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ცოტა გარდამტეხი არის, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირში შეჯერეთ ეს იდეა თვითონ პოსტ-აპოკალიფტური სამყაროს შექმნისას ქონდა დიდი ხანია და მიდიოდა გამეკეთებინა. აი ზუსტად რაღაცა თვითონ მოხდა ეს ყველაფერი გეგონება ჩემთვის, რომ ანუ ეს რაღაცა გამოფენა, რომელიც ბოლომდე ესეთი ჩვეულებრივი ფორმატის გამოფენა არ იქნება, ექნება თხრობითი ფორმა, იქნება ბევრი სხვადასხვა რაღაცების ერთმანეთში, ყოველთვის ეგრე ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ ეს იქნება ასე ვთქვათ რაღაცა პოსტ-აპოკალიფტური სამყარო, რომელიც შეიძლება ბავშვს დაეხატა. რაღაცა მსგავსი ყველაზე უფრო ადვილად რო გადმოვცე რისი თქმა მინდა ეს იქნება რაღაცა არსებები უზარმაზარი პატარა დახატული არსებები ამოქარგული არსებები ვიდეო დაფუძნებული რაღაც მოთხრობაზე რომელსაც მე ჩავიწერ და ვთქვათ როცა ადამიანი მოვა მოგზაურობის საშუალება ექნება როცა ნახავს ამ შოუს ანუ შეიძლება რომ მოусმინოს როგორი აქვს ნარატივი დაიწყოს საიდანღაც დაამთავროს სადღაც ფიზიკურად რომ ინტერაქციაში შევიდეს ნამუშევრებთან ძალიან მინდა ამის ეს გავაკეთო. ეს ყველაფერი ყალიბდება, მაგრამ და პირველად ცხოვრებაში, იცი, როგორ ყოველთვის მე მუშაობ ხოლმე რაღაცისთვის, რა ითქვათ, ახლა გამოფენა მაქვს და ამისთვის გავაკეთებ ამას და ამას და ამას. ეხლა ვაკეთებ ნამუშევრებს იმ ნამუშევრებისთვის, რომელიც მერე რაღაცა ფორმას იღებს ერთად, რომელიც ცოტა ძალიან ჩემთან ვლაპარაკობ, მაგრამ ძალიან რაღაცა მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ ნამუშევარზე უფრო კონცენტრირებულია, შეცვალე დამოკიდებულება. კი, ნამდვილად შემეცვალა. აი ახლა ამ წუთში შემეცვალა, იმიტომ რომ თქო უფრო ნაკლებად დამოკიდებული ვარ ხედვაზე. ვიზუალურზე არა, ხალხი რომ მოვადანახავს მაგაზე როგორ არის. ანუ თვითონ აი უფრო ნაკლებად დაინტერესებული ვარ, რომ ის ხალხი მოვადებს ნამუშევრებს ერთად ნახავს, იმიტომ რომ ვერავინ ვერ მოვადებს ვერ ნახავს. ამიტომ თითეული ნამუშევარი ხდება უფრო მნიშვნელოვანი და ამის გამო ბევრად უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევ, რას ვაკეთებ და ძალიან დეტალურად ვაკეთებ და ეს მერე ბოლოში იღებს ამავე გლობალურ სახეს, რაც რა ვიცი გზელი პროცესია ჩვენ იდეაში ეს გვაქვს, რომ აი ოქტომბერში გავაკეთეთ ეს გამოფენა, თუ ყველაფერი კარგად იქნება. კიდე მეორე რასაც ვაპირებ და რაც ძალიან მიხარია, თეატრის მუზეუმში წესით და კანონით ასევე
ოქტომბერში უნდა იყოს, რა იცი, ჩემი კოსტიუმების, მე ხო კოსტიუმებს ვაკეთებ ძალიან ხშირად, ძალიან ბევრი კოსტიუმებზე მაქვს დაფუძნებული ჩვენი ნამუშევრები და უამრავ კოსტიუმებს ვქნი. რეტროსპექტივა, რომელზეც ძალიან მიხარია, ძალიან ბევრს ამაზე არ ვილაპარაკებ და ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ჯერ პროცესში არის, მაგრამ წესით იქნება ძალიან საინტერესო შოუ, რომელიც არის თანამედროვე ხელოვნების და დიზაინის სადღაც ჩუაში, რომელიც არის საინტერესო. ხოთში საინტერესო ისე რომ მე და შენ ორივე დიზაინის ბექგრაუნდიდან მოვდივართ, ხო? მე მგონი როგორი რაღაცა არის, იცი, მოცემულობა არის ესეთი, რომ ცვლილება უნდა გავაკეთოთ, თორე სხვა გზა არ არის, ანამდეც ესე იყო, ეხლა უბრალოდ ეს ვირუსი დაემთხვა. რა ვიცი, ძალიან საინტერესო დროში ვცხოვრობთ, ეს არის ფაქტი. ძალიან საშის დროში, მაგრამ ძალიან უამრავი ხალხი იტანჯება, რომელიც საშინელი საყურებელია ყოველდღე, მაგრამ საინტერესო დრო არის. კი, ძალიან და ეს დიდი ცვლილებების პერიოდი, რომელსაც შემდეგ ალბათ ისტორია შეგვიფასებს, ხო? როგორ გავიარეთ და როგორ ჩავაბარეთ ეს ცვლილებები. ჩვენ მანამდე ვიყოთ დადებითად განწყობილი ყოველფრის მიმართ, მორიწმინოთ და აუცილებლად რაღაც შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის სამყაროს კანონზომიერება, ჩვენ სახლებში ვერ ვიждდებით დიდხანს, გავაქვთ, ოღონდ სხვა რაღაცებს შევქმნით და აი რას შევქმნით და როგორ ალბათ მე ამას ისტორია შეგვიფასებს. უტა მინდა რომ იყო ძალიან კარგად, ყველაზე კარგად, ხო? მეც მინდა რომ იყო ძალიან კარგად და მინდა რომ ყველამ გამოვიყენოთ ეს დრო ფიქრისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მე მგონი შეგვიძლია დაგემშვიდობოთ ყველას და გისურვოთ ჯანმრთელობა, მოთმინება. დიდი მადლობა, ეს იყო ლიკანის პოდკასტი ხელოვნებაზე. სტუმრები ვიყავით მე, თამარ ღვაბერიძე და ხელოვანი ბექაია და დიდი მადლობა მოსმენისთვის. ნახვამდის.